კანადის პრემიერ-მინისტრი აკეთებს ახლა განცხადებას რუსეთის წინააღმდეგ გასამოქმედებელ სავარაუდო ახალ სანქციებთან დაკავშირებით პირდაპირ ეთერში გთავაზობ ჯასტინ ტრუდოს გამოსვლას. და უკრაინელ ხალხთან. ადრე დილით შევხვდი დიდშვიდიანის პარტნიორებს, რათა კოორდინირება მოხდარიყო ჩვენი პასუხისა, როგორ მუშაობა მჭიდროდ ნატოსთან, ჩვენ მოკავშირეებთან ერთად, ჩვენ ერთად განვაცხადეთ, რომ რუსული ძალადობა, აგრესია და დარღვევა საერთაშორისო სამართლის არ დარჩება დაუჯერი. ჩვენ ერთიანად ვდგევართ და ვყარად ჩვენ მხარდაჭერაში უკრაინის სუვერენიტეტისა და ჩვენ უცხადებთ სოლიდარობას უკრაინის ხალხს, იმიტომ რომ მათ თვითონ შეძლონ გადაწყვიტონ თავისი მომავალი თავისუფალ დემოკრატიულ ქვეყანაში. Soi-disant État indépendant de Donetsk et Luhansk, le Canada a annoncé une première série de sanctions concertées. Les sanctions du Canada ciblent les responsables des actions illégales de la Russie, ainsi que 2 banques russes soutenues par l'État. De plus, on interdit aux Canadiens de faire des achats de la dette souveraine russe. Et il sera interdit de participer à toute transaction financière avec les soi-disant États indépendants de Donetsk et de Luhansk. On a également annoncé le déploiement de jusqu'à 460 membres supplémentaires des forces armées canadiennes pour soutenir l'OTAN sous l'opération Réassurance afin de favoriser la paix et la sécurité en Europe. Today, in light of Russia's reckless and dangerous სამხედრო დარტყმის ფონზე ჩვენ შემდგომ მკაც სანქციებს ვაწესებთ. იგი 58 ინდივიდუალურ პირსა და ორგანიზაციას ეხება რუსულ ელიტისა და მათი ოჯახის წევრების ვაგნერ ჯგუფს და ძირითად მთავარ რუსულ ბანკებს. ჩვენ ასევე სანქციებს უწესებთ რუსეთის უსაფრთხოების საბჭოს, თავდაცვის მინისტრს, ფინანსთა მინისტრს და იუსტიციის მინისტრს. დამატებით დაუყოვნებლივ ძალაში შევა ჩვენ ექსპორტის ყველა ნებართვას ვაუქმებთ და არსებულ ნებართვებსაც ანულირებას უკეთებთ. ეს სანქციები ფართია, იგი ძალიან სერიოზულ ფასს გადაახდევინებს რუსეთის ელიტას და შეზღუდავს რუსეთის პრეზიდენტის პუტინის შესაძლებლობას გააგრძელოს ეს გაუმართლებელი შეჭრა. On impose d'autres sanctions sévères. Ces sanctions ont une grande portée. Elles vont entraîner de grands coups aux élites russes ayant des liens de complicité et elles vont limiter la capacité du président Poutine à continuer de financer cette invasion injustifiée. Je veux être clair. L'attaque de la Russie contre l'Ukraine est aussi une attaque contre la démocratie, la loi internationale et la liberté. Make no mistake. არავინ არ უნდა დაუშვას შეცდომა რუსეთის თავდასხმა უკრაინაზე, ეს გახლავთ თავდასხმა დემოკრატიაზე, საერთაშორისო სამართალზე, ადამიანის უფლებებზე და თავისუფლებაზე. რუსეთის ქმედებები პირდაპირ ეწინააღმდეგება დემოკრატიულ პრინციპებს, რომლისთვისაც კანადის თაობები იბრძოდნენ მის დასაცავად. დემოკრატიები და დემოკრატიების ლიდერები ერთად უნდა დადგნენ ამ პრინციპების დასაცავად და მკაცრად აღუდგნენ წინ ავტორიტარიზმს. რუსეთმა დაუყოვნებლივ უნდა შეწყვიტოს ყველა მტრული ქმედება უკრაინის წინააღმდეგ და გამოიყვანოს ყველა სამხედრო და გასამხედროებული დანაყოფები ქვეყნიდან. სუვერენიტეტი, უკრაინის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა პატივნაცემი უნდა იყოს და უკრაინელი ადამიანები, როგორც ყველა სხვა ადამიანები, თავისუფლად უნდა გზნობდეს თავს, რომ განსაზღვრონ თავისი მოადგილე, თავისი მომავალი. ჩვენ რუსეთს არ ვპირისპირდებით, ჩვენ ვპირისპირდებით პრეზიდენტ პუტინს, რუსეთის ხელმძღვანელობას, რომელმაც შექმნა პირობა უკრაინაში შეჭრისთვის. Viole la souveraineté de l'Ukraine depuis des années. En 2014, elle a annexé illégalement la Crimée. Depuis, elle n'a jamais cessé de nuire à la démocratie en Ukraine. Et aujourd'hui, le président Poutine a ouvert un nouveau chapitre sombre de cette histoire en lançant une invasion à grande échelle.
These are deeply disturbing ეს times for the არის international ძალიან მძიმე დრო საერთაშორისო საზოგადოებისთვის და ადამიანებისთვის ყველგან რომლებსაც აღელვებთ დემოკრატია და თავისუფლება და ჩვენ არასდროს არ უნდა დავკარგოთ ადამიანური ფასის საკითხი კონფლიქტისა ეს გულისხმობს ადამიანებს ბავშვების ჩართვით რომლებიც ქაოსში იმყოფებიან აი ამ შაუბნელ დროს კანადის თავრობის გზავნილი უკრაინის ხალხისადმი გახლავთ რომ თქვენ მარტო არ ხართ ჩვენ თქვენ გვერდზე ვართ კანადელები და მუდმივი მცხოვრებლი უკრაინაში თქვენი უსაფრთხოება გახლავთ ჩვენი უმაღლესი პრიორიტეტი ჩვენ თქვენი ოჯახების მშვიდობიანი გამოსვლის ორგანიზება მოვახერხეთ მოვახდინეთ მოლდოვაში პოლონეთში ლიეტუვაში და ჩვენ ასევე ვახორციელებთ პრიორიტიზაციას იმიგრაციის განცხადებებისა უკრაინელებისა რომლებსაც უნდა ჩამოსვლა კანადაში ჩვენ უნდა მოემსახუროთ ადამიანებს რაც შეიძლება სწრაფად ჩვენ ცალკე სპეციალურ ცხელ ხას ვაფუძნებთ უკრაინიდან იმიგრაციის საკითხებთან დაკავშირებით Votre santé et votre sécurité sont notre priorité absolue. On a pris des mesures pour que vous et votre famille puissiez traverser en toute sécurité les frontières avec la Pologne, la Slovaquie, la Hongrie, la Roumanie et la Moldavie. On délivre de toute urgence des documents de voyage aux Canadiens et aux résidents permanents touchés, ainsi qu'aux membres de leur famille immédiate. On traite aussi en priorité les demandes d'immigration provenant d'Ukrainiens qui souhaitent venir au Canada. Et pour être certain de pouvoir servir les gens le plus rapidement possible, on lance aujourd'hui une nouvelle ligne téléphonique spécialement conçue pour les gens qui sont ici ou à l'étranger, qui ont d'urgentes questions à poser sur l'immigration en lien avec l'Ukraine. Last night, კანადელების კონგრესის ბორდის შეხვედრაზე უთხარი მათ რომ პრეზიდენტ პუტინმა ჯერ უნდა არ შეაფასა დემოკრატიული მოკავშირეებისა და პარტნიორების ძალა და ჯერ უნდა არ შეაფასა უკრაინელი ხალხის შემართება ეს გახლავთ მახასიათებლები უკრაინელი კანადელებისაც ასევე თქვენ დაგვეხმარეთ ამ ქვეყნის მშენებლობაში თქვენ ამაყობთ თქვენი კულტური თქვენი მემკვიდრეობით და თქვენ უკან არ დაიხევთ და არც კანადა არ დაიხევს უკან ჩვენი მხარდაჭერა უკრაინისადმი დემოკრატიისადმი და ადამიანის უფლებისადმი რჩება უცვლელი Je passe maintenant la parole à la vice-première ministre Chrystia Freeland. ეს იყო კანადის პრემიერ-მინისტრის გამოსვლა, როგორც ნახეთ, კანადამ სანქციების ახალი პაკეტი ამოქმედა რუსეთის წინააღმდეგ. სასანქციო სიაში ხვდებიან მსხვილი რუსული კომპანიები და ორგანიზაციები, ასევე რუსი მაღალჩინოსნები, მათ შორის რუსი მინისტრები. ჩვენ ვუპირისპირდებით რუსეთის ხელმძღვანელობას, ასეთ იყო კანადის პრემიერ-მინისტრის მთავარი გზავნილი, ასევე მან თქვა, რომ ყველა მიმართულებით, ასევე ექსპორტი შეიზღუდება რუსეთთან.